კი ბატონო, ხალხი რა გემოგზანდება? ეს დავიშაროთ. არა, მომგზანდეთ, არა, დან უკვე იცი და გზაშია, მოვიდეს და დაგისაუბრეთ. არა, ისინი მე. არა, ის დაბარებული ხო, დაბარებული ბატონო, იმა დაბარებული ხო, ხვალ მე. მეცნები ირაკის დაბარებული, მაგრამ ეს გუშინ რომ ცოდნა, გუშინ რომ ცოდნა. გუშინ? არა, რამდენი გუშინ უნდა დაკეთო? არა, არა, გუშინ რომ ირაკი აქვს მე მიგულა. თქვენ გონიათ რომ თქვენ ხო სამოსაკრავი ხალხი ვართ? აი, არ არის. მე ცოდით. აი, ბატონო მამუკა. ბატონო მამუკა, ხო მიცოდით რომ ეს პრობლემა იდგა? ხომ გადავკეთეთ გზა? ხო? დიდი თქვენი პატრიოტები, თქვენი თხოვნით დავიშალეთ, ხო? რატო არ მოიყვანეთ? რატომ არ მიაწოდეთ? აბა თქვენ რას მიკეთებ? აი თქვენ რას მიკეთებ? ვიზედას მიჩქურებული ხმა, ყველაზე მიჩქურებული ხმა როა ეს. უშუალოდ ბატონი ირაკლი ხო ვალდებული? ბატონი ირაკლი საქმის კურშია. ბატონი ირაკლი თვითონ შეიძლება. აი უნდა გადავკეთე რომ მოვიდეს, მაშინ მოგეყვანათ. გეთქვათ დაგებარებინეთ. დამსახურება, ჩვენი გუბერნატორის დამსახურება, რომ ვიცე პრემიერი რო საქმის კურშია. რო ან ზისაგით ერთხელ სამუდამოდ რა გადაწყდება ეს ამერიკაცის დამსახურება ეს. კი, მაგრამ თქვენი პრობლემა რა არის ისი? ძალიან უმიცები რო გონილათ. მიგაკადრა ანა. უნდა მოგე დაგებარებინეთ. უნდა დაგებარებინეთ. ამაში გეცოდეთ. უნდა დაგებარებინეთ. შემოგეთვალოთ ბატონი ირაკლი მოსულია, რადგან იცოდა ბატონმა ირაკლი რა პრობლემაც იდგა და მოსახლეობა რო უკვე პრეტენზიას გამოთქვა წერილი შევიდა. ასეთ რაღაცებს საკითხებს თქვენ ერთმანეთს არ განიხილავთ? მიხილავთ ის იყო შემდეგ შედეგისა რომ რატომ დაპირებით მომიყვან ხვალ რა ის პატარა ბავშვი ხო რა ხალხა რა შეიძლება რომ საქმის კურშია მე მართლა რა შეიძლება იყოს თუ მოსახლეობა არ იქნა სამეცნიერო თალაცი მრეწველობა არ იარსებებს ხო და მე რატო მე იმას უნარო ვის მასში მაინტერესებს რა ის სანამ იმ ჯარიმას მიიღე ხო და ბიუჯეტს ამას შემატე მე რა მე ჯადგურო დავკარგე ხო ბიუჯეტი წერი ინსტრუქციაში არ შეხო რა თქმა უნდა მაგრამ რატომ არ დაგაკეთებ? მარტო ბიჭი, რატომ უნდა გადაგაკეთებ? საქმე, გაკეთებ და შემიძლია გადავიშიგე თემა ხო? არა.
Ari ko amutsebeli ari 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 ari